დღევანდელი დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, ჩვენი ოჯახისთვის, იმიტომ რომ ვარკეთილის ფილიალში გავხსენით ფრიდონ სულაბერიძის ცეკვის აკადემია. ქართული ცეკვის შესწავლა შეიძლება ყველა ნებისმიერ ადამიანს, დაწყებული 6 წლიდან 15 წლამდე, ასევე მოყვარულებსაც შეუძლიათ, ვინც დააგვიანა, იმათაც შეუძლიათ, რომ დაიწყონ ქართული ცეკვის შესწავლა. ოქტომბრიდან ვიწყებთ უკვე მოღვაწეობას და ძალიან წარმატებული წელი გველოდება წინ. მე პირადად ყოველთვის მქონდა სურვილი მამაჩემის სახელობის აკადემია გამხსნა. არ მქონდა ეს რესურსები. თუმცა დღეს იმდენი გამოცდილება მივიღე და იმხელა გამოცდილება მივიღეთ, რომ შეგვიძლია ხმა თამამად აღნიშნოთ, რომ ის სერტიფიკატები, ასე ჩვენ გავცემთ და ბავშვები შეისწავლიან ქართულ ცეკვას, იქნებიან მოქმედი მოციყვავეები, ეზიარებიან ქართულ კულტურას და გახდებიან სახელმწიფო ანსამბლების დონის მოციყვავეები. ეს არის ისტორიული მოვლენა, იმიტომ რომ ყოველი აკადემიის გახსნა, ქორეოგრაფიული აკადემიის გახსნა, ეს საცეკვო კულტურის საცეკვო სფეროში არის ისტორიული მოვლენა. უდაოდ ამერე მით უმეტეს იხსნება ფრიდონ სულაბერიძის, დიდი ფრიდონ სულაბერიძის, სულაბერიძის დღესასწაულია და ღმერთმა საქართველოს ეს დღესასწაული არ მოუშალოს. ქართული ცეკვა ყველა სისხლში აქვს თვითონ და მით უმეტეს ახლა ფრიდონ სულაბერიძის სახელობის აკადემია, რადმე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა ქართველებთან რაღაც სხვანაირად ასოცირდება და სხვანაირად ჟღერს და ყველა მომდომებული იყო ამასთან დაკავშირებული და რა ვიცი, შევძელით და გავაკეთეთ. ღირსეულ თაობათაც ვა საქართველოს მომჭირდება, აქ დღეს ეს ყველაფერი ჩანს ვიზუალურად და ამის მომწრენი ვართ, იმიტომ რომ კიდევ ერთი სტუდია იქნება, სადაც ქართულს ეფერებიან, სადაც ქართულად ეფერებიან, სადაც ღირსებას იცავენ და სადაც ასწავლიან ბავშვებს, მომავალ თაობას იმას, როგორია სინამდვილეში საქართველო. საოცრად ემოციური და ლამაზი სანახაობა შემოგთავაზეს ბავშვებმა ჩვენი ლეგენდის სახელობის ანსამბლია და დარწმუნებული ვარო ძალიან ბევრი მათგანი მართლა მოიხვეჭს იმ სახელს, რაც ბატონ ფრიდონის სახელს შეეფერება. ეს არის ნამდვილი ქართული საქმე, რაც კეთდება და რაც მეტი ესეთი გაკეთდება და რაც მეტი ესეთი სტუდია გვექნება, მეტად ვიქნებით წარმატებულები ყველა სფეროში, იმიტომ რომ ქართული ცეკვა ჩვენთვის ერთ-ერთი გამორჩეული სფერო არის და ფრიდონს, მის ოჯახს და ყველა აქ მყოფ ბავშვს წარმატებას უსურვებ და ველოდებით ძალიან ბევრ ბავშვს ამ ლამაზ სტუდიაში. გახარებული ვარ, იმიტომ რომ შვილი რო ესეთ რამეს გააკეთებს, რო ჩემ გზას აგზელებს, გააკეთებს ქართულ საქმეს, ეს არის ძალიან დიდი ბოლო და დაიცრო ჩემი სახელობის აკადემია აიხსნა და არ არის შვილის ესეთი სიყვარული მამის მიმართ, მამის საქმის მიმართ, რომელსაც მე ჩემი მთელი ცხოვრება ვაკეთებდი და ვაკეთებ და მე მგონი კიდე ბევრ საქმეს გააკეთებს ფრიდონ სულაბერიძე.